ご来魔刀ですよ。チェザリア・トーバ、オランド・ロトシ、ナタリア・サンバ、レティツィア・サヴェリ、アンヘラ・チュスティ、ソロ・コスタ、アナスタシア・オレガノ、Raúl Kiria, Henry Soto, Zaglis Rolshi Labrador Ebaxi, Nepebis Chuchurutanash, Lapatnik Sanchez's Romanis Mihajit, Compositori Nunu Betancorti. Tsina Seriashi. Sanam Joana Amsakshi Dabrundeba, Telikoneba Khelshi Unda Chavik. Mere Rosaura deda. Rosaura unda movichorot, Sergio. Rebekam da Sergio mzakruli gegma sheimushaves chves tsina aghbek. Sastrapot rame tu ar movimokmedet. Sheizleba dagwaguiandes da Rosita daihupos. Never gamaketeba mazirpaso. Ar shemizlia meshen miqorto, tsitsotsoze medat miqorto, ar she. Gametsale qolotis danduo da baukherkhebeli iqavi da masheni mit idiota. Peda kutkho! Nekhale! Peda! Oi ne! Apa sarasot es kapati? Esra gavakete deda qelas dagvicheren. Gachundi idioto! Sabagerot mteli khoneba chvenia Serkhio. Dartsmonebuli khar Rebeka. Bautista? Shen, ცოცხალი ხარ? რა მამკლავდა? კი, მაგრამ ბაუტისტა როგორ გადარჩი? ხრამის პირას ვიდექი. Да. Машхала ძალიან მომეწონა. მეტი სადგილი ისე მომწონს, უნდა მხოლოდ შენ და ჩემი გახდეს. ჯერ ჰაერიც როგორი სხვა. Да, да. Что-то შურს აი ეს ადგილი ძალიან კარგია. აკე შეკი ძალიან მომწონს. ისე აკეთ შეიძლება. მაგრამ ჩემი მოხერხებულობის წყალობით გადავრჩი. შემდეგ რა მოხდა? შემდეგ ტყეში პიკნიკზე გამიტყუა და იქ ჩემს დახჩობას შეეცადა. მაგრამ ჯოანას დავიწყდა ის, რომ ლავაშს შუაში ნახრეტი აქვს და იქედან სუნთქავდი. ნახრეტი და სუნთქავდი. აა, პანჩი და რატი ვიღარ მოკლე.
ამეთ გავაგიჟებ რა. ერთხელა სამუდამოდ შეუში მაგთან შოშე გარბოთ სამსახურე. Мама! Мамико, мама! Чеми брали я рани, мама? Ура, бери! Чуана, муацко, ордаге! Alfredo, დაწყნარდი მოდია. დაჯექი. ჩემი ბრალი არ არის. ვითამ დევიჯერეკი. მამა, საყარელო, ჩემი პარფიუმერია, ხომ არ გინახავთ ისე დავყარგე? მამა, ეს კაცი ვინ არის? Росита, ეს კაცი ბაბუა შენია. ბაბუა ჩემი? აღარ გახსოვარ? რაღაც არ მახსენდებით. შენ მაშინ ძალიან პატარა იყავი. კიდე თავი გაგახსენე. ვინ არის ბაბუა შენ? ვინ? გაგახსენდა? ბაბუა! ბაბუა! სახმაბუა! ბაბუა, სახმაბუა! ყველაფერს მოგიყვება. დააბა კაცო, თავლაში ცხენი უჩებოდ. ვინ გადააბა? ამის ცხენებ ნახო. როგორ შე? ხარა. ხუჩა. ხარა. ხუჩა. საღოლ, რომ აღდათერ დავიჯერებ თუ ბატიბუტა ცოცხალი იყო რა. რეგვენო, ბატიბუტა კი არა, ბაუტისტა. ო რა? ნაღდაც ვერ დავიჯერებდი რომ ბასტი ბუბა ცოცხალი იყო რა. რა ბასტი ბუბა? ო ბაუტისტა. ბატისტუტა რა? როგორი შტერის დავტოვე ისეთი დამხდა. ნუ უტაბუტა. რაც არის, რა ვიცი ხა რა. ო. კარგი, მაშინ ახან ეგრე წავალ თავლაში ცხენს გადავაბო. კი, მაგრამ წეღან არ გადააბი. წეღა? რა მაშინ გადმოვაბა მაშინ უკვე. ვიცო. კარგი დაწყნარდი ალფრედო. ახლა მომისმინეთ. დღეიდან ამ სახლში ყველაფერი სხვაგვარად იქნება. კოაბიტაცია უნდა დამთავრდეს. 9 წელიწადი აკავებული. თითქმის არაფერი შეცვლილა. 9 წელიწადია უკმარჩა მიდევს პირში. Панчита! Панчита! Сеньор! Როგორ გაზრდილ ხარ, Панчита? Садилат რა გვაქვს? Салати ვენესუელურად. არ მინდა. მაშინ ქათამი ბრაზილიურად. არც ეგ არ მინდა. აბა მაშინ რა? კვერცხი მამიტაფე. ყველით.
ასონია პავლაში. აკუნდო. ბატონო, ბატონო. მართლაცო პავლაში უნდა იცხოვრო შენ. ხო, მოიწი აქეთ. ხო. რაღაცა ჯორები გავიგე. შენზე და ჩემ ყოფილ ცოლზე. სადა? თურმე გამღამობით თავლაში დაძვრებით. ვინა? იცოდე, ეს თუ მართალია, თავს საგაცი. რათა? რა მას რა თქვა? ბოლო ჯერ გაფრთხილებ. შუაზე გაკხლი ჩავ ფაკუნდო. ალო? ალო? რა ალო? ბოდიში, სხვაგან მოხდით. გამიტიშა. ხელი გამიშვი სერხიო. რატომ რუსო? ხელი გამიშვი მეთქი სერხიო. რატომ რუსოურა გამაგებინე რა დაგემართა? რატომ? დიახ. შენ ჩემი მოკვლა გინდოდა სერხიო. მე ამას არასოდეს არ გაპატიებ შენ. მე შენი მოკვლა მინდოდა? საიდან მოიტანე როსაურა, ნუ გამაგიჟებ როსაურა. საიდან? კი სერხიო, გინდოდა შენ ჩემი მოკვლა. 100 წელიც რომ გავიდეს, მე ამას შენ არ გაპატიებ. 20 წელიც რომ გავიდეს, 10-იც, თუნდაც 5 წელი გავიდეს სერხიო. მე შენ ამას მაინც არ გაპატიებ. მაპატია როსაურა და მათემატიკაში მე გამეცადინებ. არ მჭირდება. მე თვითონ ვიმეცადინებ. რატომ? რა დაგიშავე, მითხარი. განა არ გესმის? შენ ჩემი მოკვლა გინდოდა სერხიო. მე შენი მოკვლა მინდოდა? როგორ შეიძლება მე მკვლელი ვიყო როსაურა გამაგებინე? კი გინდოდა სერხიო. როგორ გამაგებინე? როგორ შეიძლება მე შენ მოკვლა როსაურა? კი შენ გინდოდა ჩემი მოკვლა. როგორ გამაგებინე? როგორ რანაირად გამაგებინე? კი გინდოდა. რანაირად შეიძლება მე შენ მოკვლა? როგორ შეიძლება მე მკვლელი ვიყო? მე მკვლელი არა ვარ როსაურა, მე მკვლელი არა ვარ. ჯერა რომ მკვლელი არა ვარ, ხო? როსიტა დაცნა გუჯუფას. დაცნადი საყვარელი. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. თან შენთვის ნერვულობა არ შეიძლება. мама, бебиа რომ მოკვდეს, რა გვეშველება? რა გვეშველება და შენ ბებია მოგიკვდება. მე დედა მომიკვდება. ფაკუნდოს საყვარელი მოუკვდება. ჟენაროს სიდედრი. мама, ყვა მოუწყვეტი ვარ და ეგ არის. რა ხდება? თავი ექიმი ხوار გამოჩენილა. არა. არა. ვა, სატანი კარგება ხოლმე რა. ნეტა როგორ არის ბებია? გადარჩება. რა თქმა უნდა გადარჩება როსიტა. რადგან სოფლიოში ყველაზე საუკეთესო ექიმი კარლოს ვამუსი უკეთებს ოპერაციას. მართლა დედა? კი ძვირფასო, ექიმს დავალოდოთ. ის გვეტყვის. აი, ექიმიც მოვიდა. ექიმო, როგორ არის საქმე? ექიმო. ექიმო, არაფერი არ დაგუბა, ყველაფერი მითხარი. ოპერაცია. ძალიან გთხოვთ, არ დაგვიმალოთ. ვის გთხოვთ? პაციენტი. პაციენტი ვინ? ჯოანა. ბებია ჩი? ა, ჯოანა. დიახ. ხო, ჯოანა გავჭერით. კი, გავჭერეთ, გაჭერული ამბავ, ხო, მარტი ამბავ, გაჭერეთ. მე რა ექიმო? გაჭერა. გაჭერები რომ ხო, გაჭერს ხო და თუ შევკერით ისე ეს. ექიმო გადარჩება პაციენტი. ვინ? ჯოანა. ა, ჯოანა. ჯოანა როგორ ამბავ ეხლა, ეს გადარჩება როგორ ამბავ ეს ეხლა. გითხრა, ალალოთ რომ გითხრა, გადარჩება ეხლა. მე არ გადარჩეს, ეხლა შეთა პირი უნდა შევიწყო, ხო? როგორ ამბავ? რა იდა გადარჩეს მე და არ გადაგხდები? უგებერთ უნდა შევიწყო. ექიმო, ერთიცოთით, როგორ არის ახლა? ვინ? ჯოანა. ჯოანა. ა, ჯოანა გავჭერით, კაცო. კაცო, ეგ გასაგებია, მაგრამ როგორ არის ახლა? რა მდგომარეობაშია? ა, ეხლა როგორ არის, ხო? ეხლა როგორ არის, იცი?
როგორ ამბავ იცი როგორ არის ჯოანა იმაშია რა ქვია კაცო კოსმოსში კი არა რა ქვია რა ქვია იმ სიტყვას კაცო იმაში კომფორტში რა კომფორტში ექიმო კომფორტში კი არა რა ქვია იმ სიტყვას კომაში არის საუბრობდი შეზადმე ო გომაში გაი არა გაიხსენ ეხლა შეიძლება ისეთი რაღაც გაიხსენ რომ ძალიან უნსავლობდა ეხლა იგი რაღაც არ იქნება ექიმო ძალიან თქო იქე მოგცეთ უფლება და ნება დაგხვდეთ რომ ნახოთ პაციენტს ვინ ვიდა გიშავა რა ვიცი იქ იმისკენ მე იმისკენ როგორ შევიდე ჩვენ მირანდა იმისკენ შეიძლება ყოველთვის ყურზე გიტახო შეიძლება მოძაცი გიბადა რა ჩო კარგი დაწყნარდი როსი და ყველაფერი კარგად იქნება ძირფასო სერხიო მოდის ჯოანა. მე ვიდა რა დღეში. რა დაგემართა ბებია? რა დაგემართა მამაკები? ჩვენს სტანდარტი. ბებია საყვარელო. რატომ დაგემართა ასე? შენ ხომ სიკეთის მეტი არაფერი ვიკეთებია თელი შენი ცხოვრება. ბებია, გამეცი ხმაგ. სიკეთე. ბებია, მიპასუხე გთხო. კარგი, გამოდიოთ. როსიტა ძვირფასო მოდი. გამოდიოთ, ჩვენს მე დაველაპარაკებ. მარტო მე ვკითხულობ და ჩემი თვალებში თუ რა სურს მას? აქ ხართ ყველანიო? კი, ყველანი აქ ხართ. ყველანი აქ ხართ, ჯოანა. კი, აქ ხართო დედა. ნერვიულობ ჩემზეო? ძალიან ნერვიულობ ყველანი. თქვენ გიდა ჩემი ფულებიო? კი, ჩვენ გვინდა. ჩვენ გვინდა. მე თქვენ დედა ჩვენ მასი კადრი? ბებია ამას არ იყოდა. ბებია ამას არ იყოდა. ამ ყველაფერში შენი ხერი ურევია. თუ შეიძლება დატოვეთ პალატა, პაციენტს მოსვენება სჭირდება. უბრალოდ ჩვენ დატოვეთ პალატა. წამოდი როსიტა, წამოდი ახლავე. ბებია! ბებია! რომ იცოდე ჯოანა როგორ მიხარია ასეთ მდგომარეობაში რომ ხედავ. და იმის გააზრება უფრო სიამოვნებას მაგჭებს რომ სამებით მოკვდები. არც გაატრაკო რებეკა. შენ სიცოცხლე დღესვე უნდა დასრულდეს. ცა ეს დოზა შენაირ გველს არ ეყოფა. შვიდობით ჯოანა ტარიანი. ასორმოცდან მეჩვიდმეტე სერიის დასასრულს.